საპარტნიორო ფონდის მიერ გასაფორმებელი ხელშეკრულებები დღევანდელ მთავრობის ხმებზე ვიხილავთ. საპარტნიორო ფონდის მიერ გასაფორმებელ ძალიან მნიშვნელოვან შეთანხმებებს, რომელთა საფუძველზეც საქართველოში ძალიან მსხვილი საინვესტიციო ფონდები შემოდიან. აღსანიშნავია, რომ პირველად მოხდება საპარტნიორო ფონდის მიერ ინვესტირება საერთაშორისო კონსორციუმში, რომელიც იქნება ფოკუსირებული საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებით ინვესტირებაზე. უფრო კონკრეტულად, საპარტნიორო ფონდი კანადური საინვესტიციო ფონდის გაზელ ფანდის პარტნიორი ხდება, რომელიც 6 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტირებას გულისხმობს ჩვენი მხრიდან, ხოლო გაზელ ფანდის კაპიტალი საწყის ეტაპზე იქნება 27.5 მილიონი დოლარი და შემდგომში საინვესტიციო მოცულობა გაიზრდება 70 მილიონ დოლარამდე, საიდანაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფონდი არის რეგიონული ხასიათის და მან აირჩია ცენტრალურ ადგილად საქართველო და 60% ფონდის კაპიტალის დაიხარჯება საქართველოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ საერთაშორისო ფონდმა, გაზელ ფაინანსმა, საქართველო აირჩია ფუნქციონირების ადგილად და მას ექნება რეგიონული დანიშნულება. ასევე ფონდის პარტნიორები არიან ჰოლანდიის სახელმწიფო საინვესტიციო ფონდი DGGF-ი და ჰოლანდიის განვითარების ბანკი FMO. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, საპარტნიორო ფონდი ახორციელებს მნიშვნელოვან პროექტს ენერგეტიკის სფეროს განვითარებისთვის, რომლის ფარგლებშიც საქართველოში შემოდის ცნობილი ამერიკული საინვესტიციო ჯგუფი Schulze Global Investments და ასევე მრავალწლიანი გამოცდილების მქონე ევროპული საინვესტიციო ფონდები, რაც ქართულ საინვესტიციო ბაზარს კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის. Schulze Global Investments, მინდა ვთქვა, რომ აქვს საერთაშორისო მასშტაბით ოპერაციები, მათი ძირითადი ოფისი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ამერიკული კომპანია, მდებარეობს სინგაპურში. ასე რომ ეს არის ძალიან სერიოზული საერთაშორისო საფინანსო ფონდი, რომელიც შემოდის საქართველოში საპარტნიორო ფონდთან ერთად. ისინი გეგმავენ ენერგეტიკის სფეროში პირველ რიგში ინვესტირებას. ასევე უახლოეს მომავალში საპარტნიორო ფონდი გეგმავს დამატებით ორი მსხვილი ინვესტორის მოზიდვას. ესენი არიან ამერიკული ფონდი Maclellan Foundation-ი და ცნობილი ფრანგი ინვესტორი დომინიკ რომანო, რომელიც ჯამურად ფონდის წინაშე აიღებენ 10 მილიონი დოლარის ინვესტირების ვალდებულებას. ანუ ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იგეგმება. დღეს უკვე იწყება გაზელ ფანდის ფუნქციონირება და შემდგომში ასევე შულცე შემოსულია საქართველოში და იწყებს უკვე ინვესტიციებს და დანარჩენი ინვესტორები, რომლებიც ჩამოთვალე, მე გეგმავენ ძალიან მნიშვნელოვან ინვესტიციებს.